Pedagogi var, მუშაობ მეშვიდე საჯარო სკოლაში, ვასწავლი ისტორიას, სამოქალაქო განათლებას, სპორტსაც კი. Თუმცა დაახლოებით 10 წელზე მეტი ჟურნალისტიკაშიდაც ვიყავი, მოგეხსენებათ. ყავს მეუღლე და ორი შვილი, სტუდენტები არიან. გოგონა ამთავრებს წელს იურიდიულ ფაკულტეტს, ვაჟი სამედიცინოზე არის მეორე კურსზე. ცოტა გვიან კი ვიქორწინე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კარგი ოჯახი. შაბლონურად ალბათ უნდა ვთქვა, რომ არაფერს შევცვლიდით ხო, მაგრამ ამ გამოცდილებით თუ მე მექნებოდა საშუალება რამეც ცხოვრება თავიდან, ალბათ ბევრ რამე შევცვლიდით. ტელევიზიაში მუშაობის დაწყება მნიშვნელოვან წილად შემცვალა, სხვათაშორის აქ ადრე არსებობდა რადიო არგო და მათ მომიძიეს უკვე სოფელში წასული და დამაბრუნეს ასე ვთქვათ ჟურნალისტიკაში. ფეხბურთიანი გატაცება ალბათ ყველამ იცის ეს ამ ქალაქში, ვინც იცნობს. კრიტიკა სასიამოვნო მაინდამაინც არ არის. რო ვთქვა, რომ ეხლა გახარებული ვარ ხოლმე, რომ აკრიტიკებენ, ასე არ არის, თუმცა რა თქმა უნდა, როცა აკრიტიკებენ, ესე იგი იმსახურებ ამას და უნდა გაითვალისწინო. სხვა პროფესიაში, ნუ ცადე ჟურნალისტიკაში, დიდი სიამოვნებით ვწდიდი ისევ, ამის გარდა რა ვიცი, ალბათ იმის გამო, რომ სიმართლე ძალიან მიყვარს, იურიდიული განათლება რომ მქონდეს, ისეთი მოსამართლე არ ვიქნებოდი, ახლა რო არია. ო, ქალაქში ძალიან ბევრმა არ იცის, ჩემ სოფელს შეიძლება იციან, ეს ჩემ გვარს უკავშირდება, დავტოვოთ ისე საიდუმლოდ. ბავშვობა ხოც ყველა ჩვენი ბავშვობიდან მოვდივართ. მაინც კარგი ბავშვობა მქონდა, მიუხედავად იმისა, რომ ადრე დაობდი, მე-4 კლასში ვიყავი, როდესაც მამა დაიღუპა და დედამ გამზარდა მარტომ ფაქტიურად, მაგრამ ამის მიუხედავად მაინც ჩემი ბავშვობა თბილად მახსენდება. ო, ეგ რთული თემა. თუ გავითვალისწინებთ იმას, რა ასაკში დავქორწინდი, როგორც ჩანს, გვიან მეწვია. რთული შეკითხვა. ადამიანს, როდესაც არაფერს არ ეშინია, ის ნორმალური არ არის. თუმცა ალბათ ოჯახისათვის რაიმე საფრთხის ეშინია. ოჯახისთვის რაიმე საფრთხის შექმნის. არ სიამოვნებს, რომ ვთქვა, ვიცრუებ, თუმცა ასე ვთქვათ, ნაკლებად ვიჯერებ, როცა მაქები. ლიმონათის გახსნა ვიცი კარგად. ოჯახი, ტელევიზორთან ჯდომა მიყვარს ძალიან, ეს ეთყობა იმ არცელმა განაპირობა და საინტერესო სამსახური. წიგნი ეხლა ცოტა ჭირს, წიგთან ურთიერთობა, გადატვირთულობის გამო, ასაკის გამოც ალბათ, თუმცა საკმაოდ კარგი ურთიერთობა მქონდა წიგნებთან. ცოცხლებიდან, რა ვიცი, ბევრი საინტერესო ადამიანია. მე მქონდა შემთხვევა, რომ შევხვდი თავის დროზე, ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე ბატონმა აკაკი ბაქრაძემ, მასთან ინტერვიუც კი ჩავწერე დროს. ნოდარ ახალკაცმა უფროსმა მოახდინა დიდი შთაბეჭდილება.
დიდი სიამოვნებით შევხვდებოდი ცოცხალი რო იყოს კახაბინდუკიც. სიმართლის უარული. უმნიშვნელოვანესი რამ არის თავისუფლება. თვითონ სიტყვაც ამაზე მეტყველებს თავის უფალი. ანუ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულება ალბათ კაცობრიობისთვის მარტო ჩემთვის არა. ექსტრემალურ სიტუაციაში ვარ რისკია. ისე არა. ვამაყობ ჩემი ოჯახით. სხვათაშორის იმითაც ვამაყობ, რომ როცა ტელევიზიაში ვიყავი, რაღაც რაღაცები გამომდიოდა და ჩემი მოსწავლეებით. ტყუილს მაგაზიანებს ძალიან. ფიქრი და მე ერთ პერსონაჟს თუ დავესესხებით, ცისკვილში არ მუშაობ, სადაც სულ ფიქრობს კაცი, მაგრამ რა თქმა უნდა ფიქრობ ხოლმე იმაზე, როგორი იქნება ჩემი ყველა. ძალიან მიჭირს კომპრომისი, სიმართლე რომ ვთქვა, კომპრომისის გარეშე ცხოვრება შეუძლებელია, მაგრამ თუ ეს ცხოვრების წესად აქცია ადამიანმა, შეიძლება პირადი ცხოვრება კარგად მოიწყოს, მაგრამ არა მგონია რომ ეს მაინდა-მაინც კომფორტული იყოს. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში არა. შეცვალა ის, რომ ურთიერთობა ადამიანებთან აღარა გვაქვს ფაქტიურად და ჩემთვის, ჩემი ტიპის ადამიანისთვის ეს ძალიან რთულია. მე მიყვარს ადამიანებთან ურთიერთობა და მე იმედი მაქვს, რომ ამ სიძნელეს დაუძლევს ჩვენი ქვეყანა პირველ რიგში და მთელი მსოფლიოც. ძალიან ფეთქებადი ხასიათი მაქვს, ნუ რჩევ ამას არ შველის. ხანდახან სრულად უაზროდ ვიცი რომ გამრაზე. პირველ რიგში გისურვებთ, რომ კორონავირუს დროზე დამთავრებული იყოს. გულშემატკივრებს უსურვებთ, რომ სტადიონზე დაბრუნების საშუალება მისცემოდეთ და ჩვენ ქვეყანას წინსვლას უსურვებთ.